כמה תשובות פיסות יש? Ona mluví trochu, to dáne a chlo, nech bazete, co tady se týká, já to rádu lety zjevně v mankáni s námi, to už je atmosférat gindy. Já vaki tebe tmá se jichle, velu dobit, bude tmá. Ale jak nejsi suba, tege ty rába za gastro, mankáni s námi, patron sver polo, tam den ichan. Sáhej, tak vám, ty pověj, jak jdebo, mankáni s námi, tady zjevně vám. Čeho le privat, sám co chalot. Sám arta dám savi organu, já su lebím, politikuri policijs funkcijas. Čeho je ofisí dan gámo sú kokona, sú kana jedevna, Ուշնում եմ ამაკაცին, რომელიც გააჩერა მე თავი წარუდგინა როგორც სამართა პოლიციის თანამშრომელი და დაუწყო ასე თქვა გასაუბრება ამ დროს ეს გოგო დაგვიკავშირა ჩვენ გავედით მე მოიგონეს რომ ვითომ რაღაც საქმესთან დაკავშირებით ქონდა დაკითხვა რეალურად აი მანქანაში იჯდნენ მთელი დღის მანძილზე ეს ადამიანები და უთვალთვალებდნენ ჩვენს ოფისს და აი ამ სამწუხარო რეალობაში ვართ ეხლა პატრული გამოიძახეთ და დადიან იქეთაკეთ ვითომ ვერ ხვდებიან ვისია მანქანა ეს არის მარაზმი რომელიც ხდება დღეს სამწუხაროდ კარტოში და ეს უნდა მართლა უნდა დამთავრდეს 8 ოქტომბერს. ან იქნებ უკაცრავად შეიძლება ერთი წუთით ქუჩის გამოკითხვას ვატარებ, ხმას ვისუჭერ, რომ გიქრათ. გამიშლობა. რატო რა მნიშვნელობა აქვს, თუ მნიშვნელობა აქვს? თუ შეგიძლია თქო თქვათ. ვერ გეტყვით. ვერ გეტყვით ვერაფერს. და დრომი პარტიაში სო არც ის არა ვარ თბილისში ბაქოში კარგით ნახვამდის